გადაკეთე გულის კალი წახვედი და მიგვატოვე წახვედი და მიგვატოვე გადაკეტილი გულისკარის გაღება ყოფილმა პრემიერმა გიორგი გახარიამ წასვლიდან ზუსტად ერთ თვეში დაანონსა. არც წასვლას არ ვაპირებ, ერთი. А უფრო მეტიც, არც პოლიტიკიდან არ წავალ. ახლა ამ სიმღერის ავტორ შემსრულებელს და კიდევ გახარიას სელფის 200,000-ზე მეტ მომწონებელს იმის გარკვევა მოუწევთ, ყოფილი პრემიერი გულისკარებს მხოლოდ მათთვის გააღებს, თუ მისი გული ჯერ კიდევ მხოლოდ ოლიგარქს ეკუთვნის. საერთო ფეისბუქი არ გაუკეთებიათ, მაგრამ ივანიშვილმა პოლიტიკაში მობრუნების შესახებ პირველივე განცხადებიდან რამდენიმე საათში გახარიას საკუთარი ფეისბუქ გვერდი აჩუქა. მომავალ პრემიერ-მინისტრს, ბატონ გიორგი გახარიას. Momentumia a mișelova 2024 წლის არჩევნები გახარიასთვის საინტერესო არ არის ვერ გაკაჩავს პოლიტიკურად 2024 წლამდე 2024 წლამდე მომენტუმის სწორად გამოყენების შანსი ვადამდელი არჩევნები შეიძლება იყოს. არჩევნები რომ წელს შემოდგომაზიან მომავალი წლის ადრე გაზაფხულზე გარდაუვალია დასავლეთში ციციან ოპოზიციაშიც და თავად ქართულ ოცნებაშიც. ყველაზე კარგად ამას ივანიშვილის საფარქვეშ მყოფი ადამიანები ხვდებიან. დროების ინფორმაციით ამისთვის მზადება არათუ მართველ პარტიაში ცესკოშიც კი დაწყებულია. ახლა საქმე ის არის თუ როგორ მივიდეს კოლექტიური ივანიშვილი ამ არჩევნებამდე ისე რომ სისუსტეთ არ ჩაეთვალოს და რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიიღოს. Სწორედ ახლა აქვს შანსი ერთ დროს ამ სტატუსის დაუმსახურებლად მიმთვისებელ კრიზის მენეჯერს ახალი კრიზისის შექმნას რიგ გარეშე არჩევნებისთვის. Ცხადია ივანიშვილის კურთხევით, რომელსაც ოპოზიციის მოთხოვნას არ მიაწერენ, შესაბამისად არც საკუთარ ამომრჩეველს გააღიზიანებენ და დასავლეთთანაც დალაგდებიან. ვადამდელისთვის საჭირო გამოგონილი კრიზისის შექმნის ერთი გზა პარლამენტში უმრავლესობის დაშლა. გახარიას გუნდის წევრებად პარლამენტში ანა ბუჩუკური, გიორგი ხოჯევანიშვილი, მარიამ ქვრივიშვილი, ბექა ლილუაშვილი, მიხეილ დაუშვილი და შალვა კერესელიძე განიხილებიან. Კიდევ რამდენიმე გზაბნეულის პოვნაც ალბათ არ გაუჭირდება დეზორიენტირებულ გუნდში, სადაც ყველა საკუთარი თავის გადარჩენაზე და იმაზე ფიქრობს, თუ როგორ აირჩიოს საჭირო დროს საჭირო მხარე სწორად. Ამ დროისათვის ძალთა ბალანსი პარლამენტში ასეთია: სულ 96 დეპუტატი, აქედან 90 ქართული ოცნებიდან 4 ევროპელი სოციალისტები, 2 კი მოქალაქეები. ოცნების 90 დეპუტატიდან 6-ზე უკვე არის წინასწარი ინფორმაცია, რომ მომავალში გახარიას გუნდის წევრები იქნებიან. დარჩენილი 84 პარლამენტარიდან ყოფილ პრემიერს მხოლოდ 9 დეპუტატის გადაპირება დაჭირდება იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ უმრავლესობა დაკარგოს. Მე მგონი, რომ გახარია შეეცდება პარლამენტში არ შექმნას დაძაბულობა ადგილობრივ არჩევნებამდე. Ანუ პრაქტიკულად გახარიამ თავის ხალხი დატოვა გუბერნიებში. Ანუ შეეცდება, რომ აი ამ კონფიგურაციით გადალაგება გადმოლაგებით ნახოს რა შედეგს მოუტას მას მისი ხალხი ადგილობრივ არჩევნებში. არჩევნების შემდეგ როგორც კი დალაგდება ვითარება, ვინ რას მოიპოვეს, ვინ რა ქულას მოიტანს, ვინ რომელ რეგიონებს მოიგებს, მერე წავა შიგნით უკვე ქართულს ბაში რღვევები. ბუნებრივი ამ დროს გახარიას ურჩევნია პარლამენტში ყავდეს საჭირო მეტი მოკავშირე, მათ შორის შესაძლო ოპოზიციის ფლანგიდანაც რომელშევა შევიდეს. თუ საბოლოოდ გადაწყდა გახარიას პოლიტიკურ ველზე შემოყვანა კვლავ, უმრავლესობა აუცილებლად დაიშლება. ეს ჩემთვის აქსიომაა. ამის შემდეგ ვადამდელი არჩევნების საკითხი შეიძლება დადგეს ამ მიზეზითაც. Თუმცა ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ იმ დროისთვის, როცა ეს ვითარება გვექნება ქვეყანაში, შეიძლება სხვა ფაქტორებმაც განაპირობონ დაჩქარებული ტემპით ვადამდელი არჩევნები. როგორი პარლამენტის მოწონს ლუკაშენკოს და პუტინს, ისეთი პარლამენტი გვაქვს დღეს ჩვენ, პოლიტიკოსებისგან დაცლილი. Და აქ ბრძოლა პოლიტიკოსების მე მესმის რომ შეიძლება არ მოგწონდეს პოლიტიკოსი. მე შეიძლება ზოგიერთი ფეხბურთელი არ მომწონს, მაგრამ ეს კი არ ზიზღს კი არ მიჩენს ფეხბურთელების მიმართ. Შეუძლებელია პოლიტიკა აკეთოს ბიზნესმენმა, რა ვიცი რა, ამ მნიშვნელობაა, გვარს არ ვიტყვი. Შეუძლებელია. მივესალმები. Სულ სამი ვერსია. გახარია ივანიშვილთან ერთად თამაშობს, რუსები ანაცვლებენ ივანიშვილს გახარიათი ოლიგარქთან შეთანხმების გარეშე და მესამე, გახარია რეალურ ოპოზიციაში წავიდა. დავიწყოთ თავიდან. თუ გახარია ივანიშვილის თამაშია ვადამდელ არჩევნებში გასამარჯვებელი ხმების მოგროვებას, ის ორი ბანაკით შეეცდება და კობახიძე ღარიბაშვილზე გაბრაზებულ ამომრჩეველს ალტერნატივას შესთავაზებს. აღმოჩნდება თუ არა გიორგი გახარიას პოლიტიკურ ველზე გამოჩენა ივანიშვილის თამაში, ნებისმიერ შემთხვევაში შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ოცნებაში კრიზისი დაწყებულია. და თუ ოლიგარქი ფრთხილობს და ქართულ ოცნებაზე გაბრაზებული ამომრჩევლის ხმების დაკარგვა არ უნდა, ამ ხმების საკუთარ კალათაში თავმოყრას სწორედ გახარიას ვითომ ოპოზიციონერობით მოახერხებს, რასაც თავისთავად დაემატება კობახიძე ღარიბაშვილის ძველი ოცნების ხმები.
Ivanishvili შეეცდება სხვადასხვა კალათიდან ხმები ერთ საწნახელში მოათავსოს და ასე შეკრას საოცნებო კოალიცია. Რა არის კახარიას ფიგურა და რატომ მოინდომა მან მას შემდეგ რაც წავიდა პრემიერ-მინისტრობიდან ისევ გამოჩენა და თავის შეხსენება. ვის გაუგზავნა მას ეს გზავნი? ამომრჩეველს არ ამგონია. ბიძინა ივანიშვილს რა თქმა უნდა, ქართული ოცნების დღევანდელ ლიდერშიპს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღეს ქართული ოცნების ლიდერშიპი ხალხში არ სარგებლობს დიდი ავტორიტეტით. გახარია ასევე ბევრი იცის, ისევე როგორც გიორგი კვირიკაშვილმა პატრიარქის პროექტთან დაკავშირებით. ის ერთი მხრივ გზავნილს უგზავნის, რომ აგერوار მე და თუ რაღაცა არის იცოდეთ ბიჭებო. ბატონ ივანიშვილს ეს პროექტი დაებადა 2014 წლის მიწურულს და 15-ის დასაწყისში და მე გამანდო კიდეც ამის თაობაზე, რომ ქართულ ოცნებას უკვე მაშინ მისი აზრით ჭირდებოდა ალტერნატივა. სათადარიგო მოთამაშეები ივანიშვილს ყავს პოლიტიკაში ყოველთვის. კარგად აცნობიერებს, რომ მისი დრო გავლენების დრო იწურება და აქვს კიდევ შესაძლოა ერთი შანსი. და ეს შანსი შეიძლება იყოს კახარია როგორც ოცნება ორი. არავითარ შემთხვევაში არ შეუტევს ივანიშვილს აწუნებული ვარ ამაში, შეუქმნის ივანიშვილს განცდას და კომფორტის განცდას, რომ ის არავითარ შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ იქნება ივანიშვილისთვის და ივანიშვილმა არ ერთხელ და ორჯერ თქვა ის ზნობდა, რატო დაბრუნდა ის პოლიტიკაში, მას უნდა გადაერჩინა ქართული ოცნება, ვერ გადაარჩინა. და მათ შორის დაინახო ნაპრალები, ცივი ღრმა არის ქართულ ოცნებაში, რომ ჯობია ყავდეს რამოდენიმე საყრდენი პუნქტი. მე მგონი, რომ ის დამოუკიდებელ პოლიტიკას ითამაშებს შიგნით ქართულ ოცნებაში. ანუ ის არ იქნება ვიღაცის ხელის ბიჭი და ვიღაცის პოლიტიკის გამწერებელი. ერთადერთი წითელი ხაზი კაფეოთ იქნება, რომ არ შევეხო ივანიშვილს. რაც შეეხება რუსულ პროექტს, ჯერჯერობით ამის რეალური მტკიცებულება არ არსებობს. მისი რუსული კავშირების შესახებ ყველა მიცის და სრული სურათის გამოჩენა მხოლოდ დროის ამბავია. და ბოლოს, თუ გახარიას ნამდვილად ოპოზიციაში წასვლის უნდა ვირწმუნოთ, ყოფილმა პრემიერმა ჯერ ამისთვის ბევრ კითხვას უნდა გასცეს პასუხი. გახარიას თითქოს და სწორად წასვლით ხალხის აღფრთოვანების ფონზე ყოფილ პრემიერს არანაირი განმარტება არ გაუკეთებია იმ საქმეებთან დაკავშირებით, რომლებშიც უამრავი კითხვის ნიშანია და მის პრემიერ ან შინაგან საქმეთა მინისტრობას უკავშირდება. კახარიას ანგარიშზეა 20 ივნისის, ბანკისის სპეცოპერაციის, ია კერზაიას, კლუბების დარბევის, ზვიად რატიანის, თემირლან მაჩალიკაშვილის მკვლელობის და კიდევ უამრავი სხვა საქმე. ოპოზიციაში გადასულ პრემიერს მოუწევს აღიაროს, რომ ყველაფრის უკან მთავარი მართველი ივანიშვილი იდგა და პოლიტიკურად მოკლას მისი პატრონი, რისი გამოცდილებაც ქართული პოლიტიკის ისტორიაში უკვე გვაქვს. ამ ტიპის საზოგადოებებში, სადაც დომინანტი მართველი ძალა არის ხოლმე, სადაც არჩევნებში გამარჯვებულ ან ძალაუფლების მპყრობელ პარტიას ეკედლება უამრავი სხვადასხვა ინტერეს ჯგუფი, იდეოლოგიურად თუ ბიზნეს ინტერესების თვალსაზრისით, ყოველთვის ესეთი მართველი ძალა ყალიბდება როგორც გარკვეული ტიპის კოალიცია. როდესაც ესეთი კოალიციებია შიგნით ფრაქციულობა, შევარდნაძის დროსაც იყო, შეიძლება უფრო ნაკლებად სააკაშვილის დროს, მაგრამ მაინც იყო და ჩვენ მაშინაც გვახსოვს თვითონ მართველი ძალის შიგნიდან გამოსული ადამიანები, რომლებიც პოლიტიკურ პარტიებს და მოძრაობებს იწყებდნენ და ეს ფაქტორი შეიძლება იყოს ეხლაც. და ეს ყოველთვის სახიფათო არის ხოლმე მართველი ძალისთვის, როგორც წესი ეს ხდება ისეთ მომენტში და ისეთ პერიოდში, როდესაც თვითონ დომინანტი მართველი ძალა ნიშნულად სუსტდება. მანამ ადამიანი კონკრეტულ განაცხადს არ გააკეთებს. უპირობითად, რომ მე ისით არ მომწონს ბიძინა ივანიშვილის მმართველობა, მე ვიყავი შიგნით და ნახე, მაგრამ არც სააკაშვილის დაბრუნება არ მინდა, რომ აი ან ასეთ განაცხადს არ გააკეთებს, ან იწვის, რომ მაგალითად როგორც გაეხსნათ ზოგიერთებს და თქვენს, რომ ეს ღმერთო, ეს რა ყოფილა, კაცო, აგერ სააკაშვილი სადვიდგით. ხო ხტებით ვიზეც ვსაუბრობ, ხო? რესპუბლიკელები, გუბაზი, კიდე ვინ მივიდა? ქართული ოცნების მთელი ბირთვი წავიდა ნაციონალურ მოძრაობაში, დიდი ნაწილი, ხო? ესეთი განაცხადი მანამ არ იქნება. რთულია ამის გაკეთება. ახალგაზრდა პოლიტიკოსი, რომელსაც პოტენციალი აქვს მომო 10 წლის შემდეგ სიტყვაზე, რატომ ჩვენ ჩამოეკიდოს ივანიშვილს? ამიტომ პოლიტიკა ძალიან მოქნილი და ძალიან კარგი ხელოვნება, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეს სასახათ არა, მე ხა დღე ჩავიფიქრებ ამას და 10 წლის შემდეგ ასე იქნება, არა? ახალგაზრდები მოდიან, მათ თავის ინტერესები აქვს, სხვა კავშირები აქვს, თავის ბიზნესები აქვს. პოლიტიკა ამიტომ არ შეუძლებელია.
Ivanishvili-მა იმაზეც უნდა იფიქროს, რომ შეიძლება ყველაფერი არც მისი და არც რუსული სცენარით განვითარდეს. Პროცესები, რომ უკვე ვეღარ მიხვება ივანიშვილის გეგმას, დასავლელი პარტნიორებისაგან წამოსულ მწვავე კრიტიკაშიც გამოიხატება. Მიუხედავად მცდელობისა, ოლიგარქმა ქვეყანა ისე ვერ ჩაკეტა, რომ ჩვენმა ხმამ ამერიკამდე და ევროპამდე ვერ ჩააღწიოს. Ამ ქვეყანაში ვისაც შეეძლო, ყველა მოვიდა მეორედ. Ივანიშვილის, ღარიბაშვილის და გახარიას მეორედ მოსვლებს არც ევროპული საბჭო ჩამორჩა და პრეზიდენტის წარმომადგენელი დანიელსონი კიდევ ერთხელ ეწვია თბილის. Ძალს დასავლეთია და ძალს ჩვენ. Გადაჭერით პოლიტიკური კრიზისი, თორემ ასც და ქვეყანა დასავლურ კურსზე გვითვლიან. Ოლიგარქი გაჯიუტებულია, ვნახოთ ვისი აჯობებს. Მოსწონს თუ არა ეს ვინმეს, გახარიას პოლიტიკაში ამ ფორმით შემობრუნება ოპოზიციაშიც კი ცვლის ლანდშაფტს. Და თუ გავითვალისწინებთ, რომ პოლიტიკაში მუდმივი არაფერია, ალბათ არც ის იქნება გასაკვირი, რომ თავის დროზე გახარიას ცნობილი ფრაზა ტრენდის ცვლილებაზე ოპოზიციაშიც გახდეს შესამჩნევი. Თქვა ასეთი გარანტიები იქნა ჩვენი დასავლელი პარტნიორების მეშვეობით, რომ ის რაც შეთანხმება მოხდება იქიდან იმის განხორციელება იქნება შესაძლებელი. Машин ოპოზიციის შესულა პარლამენტში გამართლებულიც იქნება და ოპოზიციის პარლამენტში შიდა შიგნით ყოფნა შეიძლება კიდე უფრო ასე ვთქვათ გააჩინოს დამატებითი ბზარები. ოპოზიციამ შევა ნაწილი, მათ შეიძლება მოუნდეთ გახარიასთან მეტად გაერთიანება, რათა ჩაძირონ საბოლოოდ კობახიძის გუნდი, იმიტომ ის მართლაც ისინი ძალიან იქცევიან, გამოწევად იქცევიან და ამით და მოაგვარონ კობახიძის საქმემაიც. Მე მგონი რომ პარლამენტში არჩევნები, ადგილობრივი არჩევნების შემდეგ შეიძლება დაიწყოს რაღაც გარკვეული დუღილის პროცესი, სადაც გახარიას შექმნის თავის ფრაქციას, თუ მანამდე არ შექმნა, მე აუცილებლად უნდა შექმნას და მოებზადონ შემდეგი არჩევნებისა. Რა თქმა უნდა, არაერთი მოიძებნება დღეს ოცნების დეპუტაციაში, მართველობაში, აგრეთვე სავარაუდოდ გახარიას გუნდშიც, ეგრეთ წოდებულში, ვინც შეიძლება ისურვოს ახალ მომავალ ძლიერ ძალასთან თანამშრომლობა. Რომ მე სულაც არ გამოვრიცხავ სვათაშორის ასეთ სცენარს, რომ ვადამდელ არჩევნებამდე დღევანდელი ოპოზიცია გახდეს უმრავლესობის მფლობელი. Ამას შეუწყობს თუ არა ხელს მაგალითად გახარია მისი ჯგუფით, ან ოცნების სხვა წევრები, რომლებიც დღეს პოზიციას არ აფიქსირებენ, ეს იქნება დამოკიდებული სწორედ იმაზე, რა ტემპით გაგრძელდება ოცნების რღვევა. ყველაფრის ფონზე სულ სხვა მნიშვნელობას იძენს დარჩენილი ოპოზიციის პარლამენტში შესვლაც და დიდ გავლენას მოახდენს სიმძიმის ცენტრის ცვლილებაზე. Თუ დავუშვებთ, რომ მედიატორების შუამავლობით შეთანხმება შედგება და გარდამავალ პარლამენტში ცვლილებებისთვის მხარდასაჭერად ოპოზიციის 54 დეპუტატიც შევა, თუნდაც დროებით შესაძლოა ძალთა ბალანსი პარლამენტში სულ სხვაგვარად გადანაწილდეს და ოპოზიციამ შექმნას მიზიდულობის ცენტრი, რომელიც ქართულ ოცნებაში არსებულ ბზარებს კიდევ უფრო გააფართოვებს. განსაკუთრებით კი ეგრეთ წოდებული ოლიგარქი მაჟორიტარების ხარჯზე, რომელთაც ივანიშვილის ხელისუფლებასთან არათუ პარტიული, იდეოლოგიური ბმაც კი არ აქვს და ტრადიციულად მათი ვექტორი ძლიერის მხარეს იხრება მათი პირადი ფინანსური ინტერესების დასაცავად. 90-იანი წლების რუსეთის ბიზნეს წრეებში მეტსახელ უდავა და ცნობილმა ივანიშვილმა ეს ამპლუა ქართულ პოლიტიკაშიც მოირგო. იმიჯი ოდნავ დახვეწა და ძალაუფლების კაპიტალიზაცია საკუთარ მარიონეტებში მოახდინა. ასე მართავდა ჩრდილში გადასული ოლიგარქი სახელმწიფოს პირველივე დღიდან, მორჩილი მარიონეტების მარტივი მანიპულაციებით. ახლა როცა ივანიშვილის მართველობის კრიზისი სახეზეა, ოლიგარქი შეეცდება, რომ მარიონეტების სამართავ ძაფებში თავადაც არ გაიხლართოს.